აი ამ საქმესთან დაკავშირებით მთავარ ანგელოზობას 21 ნოემბერს თბილისში იკრიბება მრევლი, რომელიც ითხოვენ ალტერნატიული სამართლების დაშვებას. და მოუწოდებ ჩვენს მრევლს, სასულიერო პირებს, ვისაც საშუალება გვაქვს, ვისაც დრო გაქვს, ამისთვის დრო ყოველთვის უნდა გამონახოთ, იმიტომ რომ ძალზედ მნიშვნელოვანი საქმეა, რომ თბილისში იუსტიციის სამინისტროდან ჯერ იწყება იუსტიციის სახლში და შემდეგ 4 საათისთვის მიბრძანდებიან იუსტიციის სამინისტროსთან, სადაც ჩვენი პროტესტი და წინააღმდეგობა უნდა დავაფიქსიროთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით. ჯერავს რომ მთავარანგელოზთა დასი ყოველთვის ჩვენთან არის და ყოველთვის დაიცავს ადამიანებს, რომელიც იბრძვიან მართლმადიდებლობის სიმტკიცისათვის და მართლმადიდებლობის გავრცელებისათვის. ძალიან დახვეწა ეშმაკმა თავისი ქმედებები იმდენად, რომ ზოგჯერ გაუაზრებლად ადამიანები ემორჩილებიან მის მოქმედებას, მის მზაკურ განგებას, მოქმედებას. თქვენ იცით, რომ ჩვენ არაერთგზის გვითქვამს აიდი ბარათებთან დაკავშირებით, რომ ეს არის ეშმაკის მზაკრული მანქანება, რომლის მეშვეობითაც ადამიანებს ითრევენ ანტიქრისტეს მსახურებაში. და თქვენ იცით, რომ საქართველოში 10,000-ობით და 100,000-ობით ადამიანია, რომლებიც ეწინააღმდეგებიან აიდი ბარათების გავრცელებას. თქვენ ასევე იცით, რომ წმინდა სინოდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ სთხოვა მთავრობას დაეშვა ალტერნატიული სამართლები. და არჩევანის წინაშე დამდგარიყო მთლიანად ერი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენმა ახალმა მთავრობამაც კი არ შეისმინა ჩვენი თხოვნა, მრავალგზისი თხოვნა და ამასთან დაკავშირებით თქვენ იცით, ახალგაზრდები გმირულად, ერთგულებით, თავდადებით და თავგანწირვით დგანად იუსტიციის სახლთან და ყველას აფრთხილებენ, რომ არ ჩაებან ანტიქრისტეს მანქანებაში. და მე ვთვლი, რომ ესენი არიან აღსარებლები, თავიანთი ამ ქმედებით აღსარებლები არიან და პირადად ამაში არის ჩადებული მოყვასის დიდი სიყვარული და ღვთის დიდი სიყვარული. და მე მინდა დავლოცო ეს ახალგაზრდები, დავლოცო ის ადამიანები, ვინც ეწინააღმდეგებიან აი აიდი ბარათების გავრცელებას. ეს არ არის უბრალო რამ. ამას მეცნიერული ახსნაც აქვს. მამათა წინასწარმეტყველებები არის, განმარტებები არის, გვაფრთხილებენ და მე მინდა დავლოცო ის ადამიანები, ვინც ეწინააღმდეგებიან და უხსნიან და განმარტებას აძლევენ ჩვენს მრევლს, რომ არ არის აუცილებელი და არ არის საჭირო. და შეიძლება ითქვას, რომ ეს პირდაპირ ეწინააღმდეგება ღვთის სულს. აიდი ბარათების აღება. და დავლოცო ის ადამიანები, გიორგი, კონსტანტინე, ზაზა ზაქარია, თეონა, ელისაბედი, კახაბერი თავისი ოჯახით, გოჩა თავისი ოჯახით, ვინც იბრძანდებიან და ვინც წინააღმდეგობას უწევენ აი ამ ანტიქრისტეს მანქანების ცვლილობას. და შევთხოვ წმინდა დავით და კონსტანტინეს, ვის სახელზეც იკურთხა დღეს ტაძარი, რომ სწორედ მათი მეოხება და მფარველობა არ მოშროდეს ამ ადამიანებს. ძალა და მადლი მიანიჭოს უფალმა, რომ მართლაც ესე ერთგულებით ემსახურონ თავიანთ დედა ეკლესიას უპირველესად და თავიანთ სამშობლოს. ეს არის მოყვასისათვის თავის დადების ტოლფასი ღვაწლი, რომ ნამდვილად ისინი ძალიან ბევრს იღებენ ღვთის სადიდებლად და ჩვენი მოყვასის გადასარჩენად და მერთმა გააძლიეროს ეს ადამიანები. მე ძალიან მცირე სახელები წარმოვთქვი, მაგრამ ამის უკან დიდი ლაშქარი არის, დიდი მხედრობაა ქრისტესი.
რომელიც ასე ერთგულებით იცავენ ღვთის სწავლებას, მამათა სწავლებას და ღვთის მცნებებს. ღმერთმა გააძლიეროს თითოეული მათგანი. ღვთის მადლი და წყალობა არ მოშროდეს თითოეულ მათგანს. მე არაერთგზის მithქვამს, რომ ღვთის წიგნში, სასუფეველის წიგნში იწერებიან ღვთისათვის ერთგული ადამიანები და მათი სახელები დაწერილია იქ უკვე. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ ნამდვილად უფალმა ინებოს, რომ ღვთისმშობლის წირხედი ქვეყანა გამოფხიზლდეს და მიიღოს სწორი და მართალი გადაწყვეტილება. ღმერთი იყოს ჩვენი შემწე. ღვთის მადლი და წყალობა ამიშალოს უფალმა თქვენს სულიერ საქართველოს. ჩვენთანაც ღმერთი. არც დაიყოს ამინ.